ხოლმე ჩემს ენერგიულ ტოპ პატარებს და რაღა თქმა უნდა სრულიად მიუზიკ ბოქსის მაყურებელს. მე ახლა მიმყოფები ამერიკული რესტორნების ქსელ ბენდიში, რომელიც ჩვენი გადაცემის პარტნიორია. სულ რამდენიმე წამში კი ჩემი პატარა თანაწამყვანები შემოგვიერთდებიან და გაგვიწევენ გიდობას. შემდეგ კი გადავინაცვლებთ ჯადოსნურ სივრცეში, რომელიც უახლესი თაობის სათამაშო აპარატებით არის აღჭურვილი. ასე რომ ბავშვებო, დღეს ბენდიში ნამდვილად რომ საინტერესო ამბები გველის. მანამდე კი მოდით ნახოთ ჩვენი რუბრიკა VIP Family და მისი მთავარი გმირები. მოუყევით. სალმები Top Kids. მინდა აღვნიშნო, რომ ესაა ჩემი ოჯახის ერთი ნაწილი, მეორე ქალიშვილს ზინავს ჯერჯერობით. ვიკენდზე ვიკრიბებით ამ შესანიშნულ რესტორანში და ვატარებთ დროს. არის გიორგი, ჩემი სიძე, ჩემი ქალიშვილი სოფო, უფროსი და ჩემი შვილიშვილი თინა. რომელიც არის 3 წლის. და არის ძალიან საყვარელი, იმიტომ არა რომ ჩემი შვილიშვილია. ნატო არის ძალიან კაი ბებია. მე და სოფო პარასკევობით და შაბათობით რომ დავდივართ სადღაც და შვიდათ უტოვებთ ნატოს თინას. თინასაც ძალიან უყვარს ნატოსთან დარჩენა. როგორი სიდედრი ვარ ეგ ნატო? არა სიდედრული, რა ესეთი მეგობრული სიდედრი არის. ხო ძმა კაცო? დაიწე. მე ვარ. მე ხარ? და მე ვარ. ხო, მამა მე ვლაპარაკობ და შენ არ ლაპარაკობ და მარტო მე ვიქნები ტელევიზორში. არა, რაც ბაღში წავიდა, საერთოდ ეგ, ანუ შაბათ-კვირას ხშირად ახლა ვირუსების პერიოდი იყო, მე ვიწყობე გამბობ სეზონული, რაც ხდება. ანუ ძალიან დიდხანს ავაც იყო და ამიტომ ამ ბოლო პერიოდში ვერსად, მაგრამ ნუ ხანდახან მუშთაიჩი და დავდივართ. ძირითადად თინას ძალიან უყვარს მაღაზიებში სიარული, იმიტომ რომ ეს ჭირდება საბავშვო რაღაც პარფიუმერიებზე, რაღაცეებზე. თეატრში ჯერ არ მყოლია, კინო არ ჩერდება, ესე ვთქვათ, ყავდა სოფოს და არ მოეწონა ერთხელ და ის მერე არ მყოლია, ანუ რაც არ მოსწონს, იქ არ მოყავს. ძირითადად ვერთობით, რა თქმა უნდა, ნუ სახლის გარემო და შესაბამისად გარეთ შეირდოთ. ქართულ ესტრადაზე მე პირადად არ მინდა რომ იყოს, მაგრამ ის რაც შეეხება რომ აი მე სიტყვაზე, ცეკვაზე, სიმღერაზე თავისთვის რომ იცოდეს, რა თქმა უნდა, კარგი იქნება, მაგრამ ეს ქართული ესტრადა და ზოგადად შოუ ბიზნესი საკმაოდ ისეთი შრომატევადი, ცოტა სანერვიულო და მირჩევნია სპორტით იყოს ალბათ დაკავებული, ვიდრე ვთქვათ შოუ ბიზნესი. ჟამათ რაღაც ქეთასთან ერთად ვარ ნაწილობრივ ვოისში, ვარ მაგითი დაკავებული და კიდევ გავერთიადით ნასიმოტო და მე ვარ კარდიოგრამა, ახალი ბრენდი, რომელიც უმალე იხილავთ და მიმყევი ხელი დიზაინს. ჯერჯერობით ეს არის ჩემი ახალი პროექტი. სიურპრიზები, მე მგონი, ერთი თვის იყო, თუ რამდენის იყო, რომ იქედან მზადებთ სიურპრიზებს, ნაცვის ხეს ვაწყობთ აუცილებლად ერთად, რომ ის პროცესზე ძალიან უყვარს და ძალიან უხარია და ამიტომ ამისთვის ვემზადებით ხოლმე, რომ აი ეს ნაცვის ხის აწყობის პროცესი არის რაღაცა დღესასწაული თინასთვის. ყველაფერზე იწახის ხოლმე და მე ნატოს შოკში ვარ, რა ლამაზია. ესე რა, ჩვენი აღზრდის მეთოდები რაღაცა კუთხით არ ემთხვევა ხოლმე, ხო? 5 წლამდე ჩემი აზრით უნდა გააკეთებინო ის რაც უნდა. არ უნდა აუკრძალო. სოფო არ მეთანხმება,
და თვლის რომ არის გათამამებული თინა. მე ვთვლი რომ თინა არ არის გათამამებული და უბრალოდ არის ხასიათებიანი ბავშვი. ეს ეხა კონკრეტულად რაღაცას ვაკეთებთ თქო არა, მაგრამ ნუ ძირითადად აი დროს ვთმობთ ესე კითხვას, ძერწვას, რაღაც უფრო ნატურალური რაღაცები თამაში, ქვიშა, წყალი, ფოთლები. ვცდილობთ რომ მაქსიმალურად შევკვეცოთ აი კომპიუტერი, ტელეფონი, რაღაცები, მაგრამ ჩემი ლეპტოპი იდო მაგიდაზე, მივიდა, გახსნა, შევიდა ინტერნეტში, გახსნა YouTube-ი. რაღაცა მულტფილმი ჩაირთო, ეგ რეკლამები რო ხდება, ხო იცით? თავისით გამორთო ეს რეკლამები. გაადიდა, დაჯდა და დაიწყო ყურება. აი ესეთი რო გითხარო, აი და რაღაცა სპეც აღზდას ეწევით, ან ჩვეულებრივად რა, ძალიან ის. ეხა გემშვიდობებით, დიდი მადლობა. და ჩვენ გადავინაცვლებთ ბაკის პარკში, შემდეგ გასართობ ცენტრში და ესე გავატარებთ მთელ დღეს. ნახვამდის. მე ახლა ვეძებ ჩვენს პატარა თანაწამყვან ბარბარეს, რომელიც მე მგონი დაიკარგა. მოკლედ ეს ჩვენი ვენდი ისეთი დიდია, რომ ნამდვილად არ გამიკვირდა რომ დაიკარგა და მგონია ახლა რომ თქვენც უნდა დამეხმაროთ და მოუძებნოთ პატარა ბარბარე. შენ რა ქვია? მარიამი. მარიამი, ესე იგი ესეც არ ყოფილა ჩემი თანაწამყვანი, ასე რომ ვაგრძელებთ ერთობლივი ძალებით ძებნას. შენ ხო არ ხარ ბარბარე? არა. შენ რა ქვია? ვერიკო. ბავშვებო, მომაძებნინებთ ბარბარეს? მაშინ წავედით. როგორც იქნა, აი ამ ყოჩაღი ბავშვების დახმარებით ვიპოვნე ჩემი პატარა თანაწამყვანის სახელად ბარბარე, ხო მართალი ვარ? როგორ ახარ ახლა მომიყევი შენ? კარგად. მე და შენ ახლა როგორც ვიცი, უნდა წავიდეთ და გადავინაცვლოთ სათამაშო მოედანზე, ხო? თუ იცი შენი გრეებია, როგორ უნდა ვითამაშოთ? კი, რუსკა, წავიდეთ გეიმ ზონაში, ბევრი გასართობია და მე და შენ ერთად გავარ. ძალიან კარგი და განსაკუთრებით შენ რა მოგწონს გეიმ ზონაში? განსაკუთრებით მიყვარს ფანკ მან. წამოდი და მან ახლა მაშინ, კარგი, ერთად ვითამაშოთ. წამოდი. კარგი.